ახალ წელს ყველა ოჯახში სამზადისი და ფუსფუსია, ბუნებრივია, თუმცა განსაკუთრებული ბედნიერება სუფევს იქ, სადაც ნანატრშვილებთან ერთად პირველი ახალი წლის შესახვედრად ემზადებიან. ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ჩარგაზია ორ ოჯახს, გრძელიძეებს და ლოლაძეებს ესწუმრა როგორია სამზადისი ნანატრშვილებთან ერთად, ახლა ვნახოთ და გავიზიაროთ მათი დიდი სიხარული. განსაკუთრებული ბედნიერება სუფევს სახლში, სადაც საახალწლო სამზადისი ნანატრ მარიამთან ერთად იწყება. გოგონა, რომლის დაბადებამაც გრძელიძეების ოჯახის ყოველდღიურობა რადიკალურად შეცვალა. წავედით ახლა ნაძვიხე მოვთოთ. ნატო მელიქიშვილს მარიამი 7 წლიანი ლოდინის შემდეგ 54 წლის ასაკში შეეძინა. სამი თვეა მშობლებისთვის სამყარო მის ირგვლივ ტრიალებს. იყო მოლოდინის წელიწადი, აი რაღაცა რო ელოდები განსაკუთრებულს და რომ დაიბადა მარიამი და რომ იმ დღიდან შეიცვალა კი არა, აი თავის ნებაზე წაგვიყვანა, ამით გამოვდივართ ყველა სიტუაციაში. შეიძლება არც არის, რა ვიცი, სწორი მართალი, მაგრამ აი ყველაფერს აბსოლუტურად მარიამს უკავშირებთ. მოდი ფაჩუჩები, დედისენი ფაჩუჩები დავკიდოთ. პირველი ახალი სათამაშო ნაძვისხეზე პატარა მარიამის სახელზე დაკიდეს. სიმბოლო. ყველაზე დიდი ბედნიერების, რომელიც მათ ამ წელმა მოუტანა. ახლა უკვე სამნი არიან და ჯადოსნური დღესასწაულის სამზადისშიც ერთად ერთვებიან. ეს ფაჩუჩებია იმ ბედნიერების ნიშანი. მარიამის გამოწვეული და ყოველ წელიწადს დავიკიდება თითო სათამაშო ახალი მარიამის სახელზე. ფაჩუჩები წელს და მომავალ წელს უკვე მარიამი რასაც შეარჩევს იმას. წელს დედიკომ შეურჩია. ახალი ოჯახის წევრით ხვდებით წლევანდელ ახალ წელს. მარიამთან ერთად რომელმაც მოგვიტანა დიდი ბედნიერება, სიხარული, მეტი სითბო. საერთოდ ახალი წელი ძალიან მიყვარს, მაგრამ წელს განსაკუთრებულად, რაც ნაძვისხესაც ძალიან გვიან ახალი წლის ღამეს ვთავდი უფრო რაღაცას, მაგრამ წელს ყველაფერი ნაჩქარევად მინდოდა გამეკეთებინა. მაინტერესებდა რეაქციები, დაინახავდა ბურთულას, ნათურებს, რას იზავდა, როგორ შეხვდებოდა ყველაფერს ამას. ძალიან დიდი სიხარულია. არ ვიცი, ენით მართლა ვერ გამოვხატავ, ისეთი სიხარულია. საზღვრებს გარეშე რო იტყვიან. უსაზღვროა, ის სიყვარულიც, ის ბედნიერებაც, რომ არის ახალი წევრი კიდე. ორნი აღარ ვართ, მესამეა და იმ მესამესაც უწევთ ანგარიშს, ბევრ რაღაცაში. წელს პატარა მარიამს დიდი მისია აკისრია. ახლობელი ოჯახის მეკლე უნდა იყოს. მეკლედ ვართ უკვე დაპატიჟებულები. ჩამოგდის მეგობარი და გვითხრა მარიამი, ჩემი მეკლე უნდა იყოსო. მეკლე ვართ უკვე წელს. იმედია ფერბედნიერი მეკლე ვიქნებით. ყველა ოჯახში სიხარულს და სიყვარულს და ბედნიერებას შევიტანთ. ყველა ნათურასა და სათამაშოზე მეტად მშობლების თვალები მაშინ კაშკაშებს, როდესაც მარიამს უყურებენ. მათი მთავარი ნატვრა ერთია, შვილი ჯანმრთელი ჰყავდეთ. ნანატრშვილებთან ერთად ემზადებიან ახალი წლისთვის ლოლაძეების ოჯახშიც. სანამ ბავშვებთან ერთად ნაძვისხეს მორთავენ, შორენა და იოსები ტრადიციული რეცეპტით გოზინახს ამზადებენ. ფერადი გახდა ჩემი ცხოვრება. მე და ჩემი მეუღლის ყოველ დღე გვიხარია დილის გათენებას სხვანაირ ფერებში, აი თუნდაც ეს საახალწლო სამზადისიც ნაძვისხე წლები არც მეცალა და ხანდახან არც მომირთავს. მით უმეტეს ჩემი მეუღლესაც და უკვე ჩვენ ცხოვრებაში ეს ეტაპია, რომ შობა ახალი წელი განსაკუთრებულია რა და საახალწლო სამზადისიც უფრო ბედნიერი გახდა, ასე ვთქვათ. ვარსკვლავები გვითამაშებს რომ მეტყვიან, აი ნაძვისხეც მოვხდით ერთობლივად, აკოს დამსახურებით, აკომაც მიიღო მონაწილეობა. შორენა ჯახუა პირველი შვილის დედა 47 წლის ასაკში გახდა. როდესაც გიორგი მოევლინა ქვეყანას, მათი ცხოვრება ბევრად უფრო ფერადი გახდა. 2 წლის შემდეგ კი 5 დეკემბერს ოჯახის კიდევ ერთი დიდი სიხარული. აკაკი დაიბადა.
ისეთი ლამაზი იყო გიორგი, რომ დაიბადა, იმიტომ კი არა რომ ჩემი შვილი იყო, რაღაცნაირი აი ეს პირველი წუთები რომ დავინახე, თეთრი პატარა ცხვირი, რაღაც ისეთი საყვარელი იყო, რომ წუთას შემიყვარდა. აკარო შეემატა, რა თქმა უნდა, უკვე ის სიყვარული, რომ ვიცი ეს შვილის სიყვარული, უფრო გაორმაგდა, უფრო მეტად და უფრო ამაყი გავხდი, უფრო ბედნიერი გავხდი და საოცრად ენერგიული და საოცრად აი სხვანაირი გავხდი რა ამ ცხოვრების მიმართ. ვეშურები ყველაფერს, რომ რაც შეიძლება ბედნიერად გავლიოს ამ პატარებმა მთელი ცხოვრება. პაციების მოვლინება ხო საერთოდ შეცვალა ეტაპი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი ცხოვრებაში. ნან უფრო ცოტა დავიგვიანე, იმედია ძალიან დიდხანს ვეყოფი მე ჩემს შვილებს და გავყვები დიდხანს. კი, ძალიან ბევრი საქმეა ყოველდღე, მაგრამ ვცდილობ, რომ იმ საქმეს ხანდახან მოვწყდეთ, რომ ვნახო ყოველდღიურობაში ჩემი შვილები დავაკვირდე. ემოცია მიპყრობს, იმიტომ რომ აი ხა რომ ჩაუკვირდი ამ კითხვას რაც დამისვით. უფრო და უფრო გძნობ, რომ რა ბედნიერებაა ეს ყველაფერი. ბედნიერება აი უზარმაზარი და ყველა წყვილს უსურვებ, რომ ძალიან მალე ეს თავის ანუკვარი ოცნება თუ აქვთ ეს ოცნება, ახდენოდეთ, გამხდარიყვნენ მშობლები, მათ ჭერქვეშაც ყოფილი იყოს პატარების კისკისი, მხიარული. 2024 წლის მადლიერები არიან. ახალ წელს ახალი სურვილები და მოლოდინები აქვთ. თავარი მადლობა კი ეკუთვნის შვილებს. მადლობა მართლა ჩემს შვილებს, რომ სადღაც შობილიყოს ვარსკვლავიდან მოფრინდნენ ჩემთან.